მოგესალმებით. Art Studio-ს ხანგრძლივი, მაგრამ ერთკვირიანი შესვენების შემდეგ ვეკუატივი ისევ გიბრუნდებათ და რა თქმა უნდა სიახლე გვაქვს თქვენთვის. მე ვიწყებ ახალ რუბრიკას, რომელსაც ქვია ჩვენ და ჯერჯერობით არ მინდა რომ გადმიხედოთ ვინ იქნება ჩვენი პირველი სტუმარი, მაგრამ გეტყვით რომ რუბრიკა ჩვენ კიდევ ამ მთლიანად აგებული სკოლის მოსწავლეებზე და მიზნად ისახავს რომ გაგაცნოთ ისინი. Let's get celebrate astronomy-სა და astrophysics-ის საერთაშორისო ოლიმპიადებს. იგივე IOA-ს. რა მოიწვით მის ყოფილი მონაწილე და მე დავოსა გიორგი ხომა. ეს მეგობრებო, პარასკევს 20:00-ზე რუბრიკაში 19 კითხვა მასწავლებელს ჩვენი სტუმრები იქნებიან ირინა და ალექსანდრე ნემსაძეები.